Angel. Κάμα τζομπάκ. Ες άρις η Ρακλή. Ες άρις Μπέκα τα ες άρις Λαντό. Λαντό μου έχσανε σαν τουαλέβι. Λαντό άρου είσαι. Λαντό ράτο μου έχσανε σαν τουαλέβι. Ისეც ახლა ლაქედან და გამოჩნდება ჭეშმარიტი წინ ესმ უკაცრავად ცოტას უბრენდეს ბექა და ამიტომ არ მოუსმინოთ კარგია შენ ირაკლი მხედველობა ხედველობა როლი სახის დონე როლი უბრენს რომ გეუბნებით ეს ეს არის კატაკოლბაბა სემიჩკის ჭამელი არ უყარს ვიდეოები ეს არის აიპოდა იგივე აიპოდა მე ყარს ვიდეოები და ფოტოები მე ვარ და ესეც გიზია ამიტომ ბექადადეა ამ ვიდეოში ბექადადეა გამოვიდა ნუ რეიზავს თუ გიდო აგატყადა ბაი